საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. ქართული კლინიკების ნაწილი ტურისტების მხრიდან მათ მიმართ არსებულ დავალიანებაზე საუბრობს. მცხეთის სამედიცინო ცენტრის დირექტორის განცხადებით, საქართველოში შემოსული ტურისტები, რომლებსაც სამედიცინო დაზღვევა არ აქვს, სარგებლობენ სამედიცინო მომსახურებით, თანხას კი არ იხდიან. სად არის გამოსავალი და რამდენად მასშტაბურია პრობლემა, სალომე მეცხვარეშვილი ერგეოდა დღეს თემის დეტალებში. საქართველოში ტურისტების რიცხვი ყოველწლიურად მატულობს. სექტემბერში ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 9 მილიონზე მეტი შეადგინა. ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტი კი საქართველოში ტრადიციულად მეზობელი ქვეყნებიდან განხორციელდა. როგორც აღმოჩნდა, სწორედ პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან შემოსული ტურისტები იქცა ქართული კლინიკების ნაწილისთვის პრობლემად. მცხეთის სამედიცინო ცენტრის დირექტორი ყვება, რომ რუს ტურისტს დაახლოებით 15,000 ლარის ღირებულების მომსახურება გაუწიეს. თანხა კი ვერ ამოიღეს. საქმე სასამართლოში გრძელდება, თუმცა კლინიკის წარმომადგენლის თქმით, აზრი არც ამას აქვს, რადგან აღსრულების მექანიზმები არ არსებობს. პაციენტები არიან, ასე ვთქვათ, ყოფილი პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან, რუსეთიდან, სომხეთიდან და ასე შემდეგ, რომლებიც უარს აცხადებენ თანხის გადახდაზე, თან არც აქვთ დაზღვევა, შესაბამისი სამოგზაურო დაზღვევა. და აქ ყველაზე დიდი პრობლემა არის კიდევ ის, რომ კი არსებობს სამართლებრივი გზები, ასე ვთქვათ, დავის შემთხვევაში სასამართლოს შეგიძლია მიმართო და დაკმაყოფილების, არჩევის დაკმაყოფილების შემთხვევაშიც ფაქტიურად გადაწყვეტილება რჩება აღუსრულებელი. მცხეთის კლინიკაში ამბობენ, რომ მსგავსი პრობლემები სხვა სამედიცინო დაწესებულებებშიც არსებობს. რამდენად მასშტაბურია პრობლემა უცნობია, თუმცა დაზღვევის ასოციაციისთვის ცნობილია, რომ ყოველთვიურად ტურისტების მხრიდან სასწრაფო დახმარების 2000-მდე გამოძახება ფიქსირდება. მათი ნაწილი კი გადაუდებელი შემთხვევაა და საავადმყოფოში ინაცვლებს. დევი ხეჩინაშვილი ფიქრობს, რომ თუ კლინიკების ზარალი მაღალი იქნება, ეს საბოლოოდ მათი სერვისების ფასზე იმოქმედებს. ციფრები არ ვიცით, მაგრამ ეს თემა რო არსებობს უდავოა. კლინიკები მომსახურებას წევენ, ემსახურებიან გადაუბედელ შემთხვევაში ადამიანებს და შემდგომ თუ ვერ ამოიღეს ეს ფული, ბუნებრივია ამ თანხას, რომელიც აქედან ვერ ამოიღებს, გადაანაწილებენ თავის სერვისებზე და შესაბამისად, თუ ეს თანხა დიდია, მაშინ სერვისების გაძვირდება. იურისტი ნინოლი პარტია გამოსავალს სავალდებულო დაზღვევაში ხედავს. მისი თქმით, სახელმწიფო სხვა ბერკეტი ამ ეტაპზე არ გააჩნია. როგორც იურისტი ამბობს, მსგავსი შემთხვევები ხშირად ფიქსირდებოდა იქამდე, სანამ საზღვარზე შემოსული ავტომობილებისთვის მესამე პირის მიმართ პასუხისმგებლობის დაზღვევა სავალდებულო გახდებოდა. კანონმდებლობის დონეზე უნდა გაიწეროს და მოწესრიგდეს. ამას კერძო სუბიექტები ვერ მოაწესრიგებენ და სწორედ სახელმწიფოს მიერ ჩართულობით და სახელმწიფოს მიერ უნდა იქნეს უზრუნველყოფილი საკანონმდებლო დონეზე. ტურიზმი ყოველწლიურად იზრდება. საქართველოში შემოსულთა რაოდენობა საბედნიერო და ის ძალიან კარგია, რომ იზრდება და მომავალშიც კიდევ უფრო გაიზრდება და ბუნებრივია ასეთი შემთხვევების რაოდენობაც პერსპექტივაშიც გაიზრდება. სპეციალისტები ამბობენ, რომ ქვეყნებიდან, საიდანაც საქართველოში უვიზოდ შემოსვლა შეიძლება, დოკუმენტაციაში მითითებულია, რომ სამოგზაურო დაზღვევის შეძენა აუცილებელია, თუმცა ამ რეგულაციის აღსრულებას შესაბამისი უწყებები არ ახდენენ, რის გამოც კერძო სექტორი პრობლემების წინაშე დგება. ელექტროძრავიანი ავტობუსების და მიკროავტობუსების იმპორტი და მიწოდება DGG-სგან თავისუფლდება. ამის შესახებ ჟურნალისტებს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა არჩილ თავლაკვაძემ განუცხადა, მისივე შეფასებით ეს ცვლილება ხელს შეუწყობს ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის გამოყენებას, გამონაბოლქვის შემცირებას და მწვანე ეკონომიკის განვითარებას. საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში უმრავლესობის დეპუტატებმა არჩილ თავლაკვაძემ, მამუკა მდინარაძემ და კახა კუჭავამ შეიტანეს. თბილისის მოსახლეობას სავალდებულოდ ეგ დათვალიერების მომხრია კვლევის შედეგად, რომელიც ACT-მ ჩაატარა, გამოვლინდა, რომ 10-დან 9 თბილისის მაცხოვრებელი თვლის, რომ ავტომობილის ეგ დათვალიერება უნდა იყოს სავალდებულო. მონაცემების სქესის მიხედვით, რომ გავშალოთ, აღმოჩნდება, რომ ქალების უფრო დიდ ნაწილს მიაჩნია, რომ ეგ დათვალიერება სავალდებულო უნდა იყოს 94%, ვიდრე კაცებისას 83%. თბილისელების 73% კი თვლის, რომ გარკვეული ასაკის ავტომობილების ექსპლუატაცია უნდა აიკრძალოს. საქართველოს დერეფანში ტვირთბრუნვა გასული წლის მაჩვენებელს დაეწია 8-ში სატრანსპორტო დარგების მიერ ჯამურად 25,5 მილიონი ტონა ტვირთი გადაზიდდა, მხოლოდ აგვისტოში კი 4 მილიონი ტონა ზრდა. საკონტეინერო გადაზიდვებში იანვარ-აგვისტოში 53,000-ით მეტი კონტეინერის გატარება მოხდა. გასული წლის ჯამურ მაჩვენებელთან დასაწევად დარჩენილ 4 თვეში საქართველოში კიდევ 16 მილიონი ტონა ტვირთის გატარება უნდა მოხდეს.
კერძო სექტორის ინიციატივით დამსაქმებელთა ასოციაციაში დღეს საპენსიო რეფორმის შესახებ იმსჯელეს ბიზნესი ამბობს, რომ დაგროვებით სისტემაზე საპენსიო სააგენტოს ფუნქციებზე და კანონის იმპლემენტაციის პროცესში შესაძლო რისკებზე ძალიან ცოტა ინფორმაცია აქვს. რა კითხვები აქვს ბიზნესს და რა შეხედავს კერძო სექტორის რისკებს რეფორმის განხორციელების პროცესში? ელენე გოგბერაშვილი მუშაობდა თემაზე. უამრავი კომპანია, განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესი, რომელმაც არ იცის პრაქტიკულად როგორ განახორციელოს ცხოვრებაში ამ კანონის იმპლემენტაცია. შალვა ხაკაიას მსგავსად დღეს ძალიან ბევრი კომპანია ამბობდა, რომ რეფორმა, რომელიც უკვე 1 იანვრიდან ძალაშია, მათთვის ჯერ კიდევ ბევრ კითხვას ბადებს. კერძო სექტორი დღესაც ფიქრობს, რომ 2%-იანი შენატანი საპენსიო ფონდში დამატებითი ტვირთია ბიზნესისთვის. გარდა იმისა, რომ შესაძლოა რეფორმის ამოქმედების შემდეგ მათ გადახედონ როგორც ხელფასებს, ისე საშტატო ერთეულებს, ასევე იქმნება რისკი ამ პროცესებმა ხელი შეუწყოს არაფორმალურ დასაქმებასაც. საფრთხეები შეეხება არაფორმალურ დასაქმებას, თვითონ გადახდის წესს, ფინანსურ დაგეგმვას ბიზნესების მხრიდან და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ცვლილებები ეხება ყველა ბიზნესის ბიუჯეტს. მათ გაზრდილი გადასახადის ფონზე შეუმცირდებათ სახელფასო ბიუჯეტი და ან მოუწევთ ხელფასების შემცირება, ან მოუწევთ საშტატო ერთეულის შემცირება, ან მოუწევთ დანახარჯების გაზრდა. ეკონომიკის სამინისტრო რეფორმასთან დაკავშირებით მასშტაბურ საინფორმაციო კამპანიას ჯერ მხოლოდ აანონსებს. შესაბამისად, კერძო სექტორს ძალიან ბევრ საკითხზე ჯერ კიდევ პასუხი არ აქვს. ისინი ღიად საუბრობენ შესაბამის უწყებებთან სათანადო კომუნიკაციის აუცილებლობაზე და ასევე იმ რისკებზეც მიუთითებენ, რაც საპენსიო რეფორმის იმპლემენტაციის პროცესთან იქნება დაკავშირებული. მსხვილი კომპანიები ვიმედოვნებთ, რომ ამ რისკს ფინანსურ თვითონ თავის საკუთარ თავზე აიღებენ და დასაქმებულთა შრომის ანაზღაურების ხარჯზე, ან შემცირების ხარჯზე არ მოხდება ამ რისკის რეალიზაცია, თუმცა პატარა კომპანიების შემთხვევაში, რომელთა შემოსავალი და მოგება არის ნაკლები, რა თქმა უნდა, ეგ რისკი არსებობს, რომ არაფორმალური კონტრაქტებმა იმატოს. შეიძლება ეს თანხები, რომლებსაც დღეს ვაგროვებთ, საერთოდ ვეღარ მოხდეს მათი დაბრუნება, ასევე ადმინისტრაციული კუთხით კანონ პროექტს შესაძლოა რომ კონდეს რამდენიმე ხარვეზი, როგორ მოხდება მისი გამოყენება, აი არარეზიდენტებთან მიმართებით პირობითად დაბეგვრის კუთხით. გართულდება ბუღალტრის და ფინანსური განყოფილების საქმიანობა, აღრიცხვა, კონტროლი. ამასთან მუდმივად გვექნება დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის განხილვა ხელფასის დარიცხვაზე, რა კუთხით მოხდება ეს და შემდეგ რა ურჩევნია დასაქმებულს, რა ურჩევნია დამსაქმებელს ამის გამიჯნა და ამ პრინციპის მიხედვით ვიხელმძღვანელებთ თანამშრომლებს და ჩვენ დასაქმებულებს ექნებათ რისკები და შიშები იმის შესახებ, რომ აი საწავა მათი თანხები, ვთქვათ ეს საპენსიო ფონდის გაკოტრების შემთხვევაში რა მოხდება, ასევე შეიძლება კონდეთ გაუჩეთ შიშები, ვთქვათ ლარის დევალვაციის შემთხვევაში რა მოუვა მათ საპენსიო შენატანებს. აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ საპენსიო რეფორმას მიმდინარე თვეში საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის სარჩელი რამდენიმე ასპექტს შეეხება, მათ შორის ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ 2%-იანი გადარიცხვის ვალდებულება ბიზნესისთვის ახალი გადასახადის შემოღებას და სახელმწიფოს მხრიდან მათ საკუთრების უფლებაში ჩარევას ნიშნავს. საქართველოში ელექტროენერგიის ბაზრის ლიბერალიზაციის პარალელურად ცვლილებები ბუნებრივი გაზის სექტორშიც იგეგმება. ამ ეტაპზე მთავრობა შესაბამის კანონპროექტზე მუშაობს, რომელმაც ახალი მოთამაშეებისთვის გაზის ბაზრის გახსნა და მიწოდებისა და განაწილების საქმიანობის მკაფიოდ გამიჯვნა უნდა უზრუნველყოს. ამ თემებზე დღეს ევროკავშირის საკომუნიკაციო პროექტის U4Energy-სა და ენერგეტიკული გაერთიანების სამდივნოს ორგანიზებით კონფერენცია გაიმართა, რომელსაც დავით ჯალაღონია ესწრებოდა და ახლა გაზის ბაზრის ახალ მოდელზე ისაუბრებს დავით საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა ბუნებრივი გაზის ბაზრის ლიბერალიზაციის პროცესში, როგორც თავად აღნიშნებ, განაწილებისა და მიწოდების ფუნქციების სრულად გასამიჯნად ახალი კანონმდებლობა ამ ეტაპზე დამუშავების პროცესშია, რომელსაც საჯარო განხილვებისთვის მთავრობა მიმდინარე თვეს სავარაუდოდ უკვე გამოიტანს და ჩვენ ამ თემებზე ვესაუბრეთ სწორედ ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს, ასევე დღევანდელ კონფერენციას ესწრებოდა სემაკის თავმჯდომარე ირინა მილორავა, რომელმაც განმარტა რა ელის
საყოფაცხოვრებო სექტორის მონაწილეებს, რადგან დღევანდელი მოცემულობით, როგორც იცით, ბუნებრივი გაზის საყოფაცხოვრებო ტარიფს სემეკი ადგენს. რაც შეეხება მიმდინარე ეტაპზე არსებულ სამუშაოებს და თავად ევროკავშირის მხარდაჭერას ბაზრის ლიბერალიზაციის პროცესში, ამ სამუშაოს შეიძლება ითქვას, რომ ევროკავშირის თავად ევროპის ენერგეტიკული გაერთიანების სამდივნოს წარმომადგენლობა საქართველოში დადებითად აფასებს. მარტივად რო თქვა, შეიძლება ხაზების ფლობელი იყოს ერთი, ან მილსადენის ფლობელი ერთი, მაგრამ მიმწოდებელი, ვინც მოსახლეობას აწვდის გაზს, იყოს სხვა კომპანია და მოხმარებელს ექნება საშუალება აირჩიოს თუ რა პირობით და ვინ შეიძლება იყოს მისი მიმწოდებელი. ხოლო სადისტრიბუციო კომპანიას, გამანაწილებელ კომპანიას არ აქვს უფლება არ დაუშვას ესეთი დამოუკიდებელი მიმწოდებელი ხაზზე. აი თუნდაც ერთი დიდი ბენეფიტი, რასაც მიიღოს მოხმარებელი, ევროპული კანონმდებლობა აძლევს ქვეყნებს შესაძლებლობას, რომ დაიცვას გარკვეული კატეგორიის მომხმარებლები გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული სოციალური ტარიფი, გახსოვთ ალბათ, და სამომხმარებლო ტარიფები საყოფაცხოვრებო მომხმარებლებისთვის ითვლება სწორედ აი ამ სოციალური გაზის და სოციალური ფასის გათვალისწინებით. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ეგრეთ წოდებული რეგულირებული ბაზარი, სადაც კონკურენცია ნაკლებად იქნება, შევინარჩუნოთ გარკვეული პერიოდის განმავლობაში. რაზეც მე ვსაუბრობ, ანუ კონკურენციის განვითარებაზე, ეს შეეხება უფრო კომერციულ სექტორს. საქართველოს მზად არის რეფორმებისთვის მთავარი გამოწვევა, რასაც ხედავ ბუნებრივი გაზის სექტორში განაწილებისა და მიწოდების საქმიანობების გამიჯვნა. ეს საკითხი მოითხოვს კონცენტრირებას. ამ ყველაფრის შემდეგ კი ბაზარი ახალი მოთამაშეებისთვის გაიხსნება და უფრო კონკურენტული და ლიკვიდური იქნება. როცა საქართველოში ბუნებრივი გაზის ლიბერალიზაციის პროცესზე ვსაუბრობთ, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ კომპანია სოკარი არის ერთადერთი მომწოდებელი საქართველოში ბუნებრივი გაზის, შესაბამისად ის მონოპოლისტი გამოდის მომარაგების მიმართულებით. ჩვენ ვესაუბრეთ თავად სოკარ ენერჯი ჯორჯიას მრჩეველს მარიამ ვალიშვილს, რომელმაც აღნიშნა, რომ სოკარი მზად არის ამ პროცესში ითანამშრომლობს ქართულ მხარესთან. ჩვენ მივესალმებით იმას, რომ რეალურად კომერციული აქტორების მომრავლება მოხდეს ბაზარზე, რაც არ გამორიცხავს იმას, რომ ჩვენ რასაკვირველი არ გავდივართ ბაზრიდან, ტრადიციულად სოკარი იყო წარმოდგენილი საქართველოს ბაზარზე, როგორც საბუთო მასალა საცალო სეგმენტზე, განაწილებაში, იმიტომ რომ ძალიან ინტენსიურად გაზიფიცირების სამუშაოებით მიდის და სულ მცირე 60-70 ახალი მომხმარებლის დაერთებას ვაკეთებთ ყოველწლიურად. ანუ ეს ფუნქციები სოკარი შეინარჩუნებს და ბუნებრივია, ჩვენ როგორც კანონმორჩილი კომპანია, ყველა იმ რეგულაციებს, რომელიც მიღებული იქნება და ის ასე ვთქვათ პოლიტიკური ხასიათის გადაწყვეტილებები ენერგეტიკული პოლიტიკის თვალსაზრისით რაც იქნება უკვე ასახული კანონმდებლობაში, ჩვენ დავექვემდებარებით როგორც ერთ-ერთი მოთამაშე აი ამ წესების შესრულებას. ბუნებრივი გაზის ბაზრის ლიბერალიზაციის პროცესის თამდევ ეტაპად ექსპერტები ასახელებენ ფარული ინტერესების და პოლიტიკური გავლენების მოხსნას ამ სექტორიდან. გარდა ამისა, როგორც მსოფლიო გამოცდილება საქართველოსთვის ხელმძღვანელი მურმან მარგველაშვილი აცხადებს, შედარებით ამ პროცესს მოყვება კონკურენციის ზრდა, რაც თავად კომერციული სექტორისთვის განსაკუთრებით უფრო ხელმისაწვდომს გახდის ალტერნატიულ წყაროებს ბუნებრივი გაზის ბაზარზე. აქ ჩნდება კითხვა, რამდენად არის ადგილი ამ პროცესში რუსული გაზისთვის. შეგვიძლია მოусმინოთ მურმან მარგველაშვილს. სოკარი არის მონოპოლისტი, დღესდღეობით და ჩვენ რუსეთიდან გაზს აყიდულობთ. თუმცა თუ კი ამას გადავწყვეტთ და მე მგონი უნდა გადავწყვეტოთ შეზღუდული რაოდენობით, მაშინ გამჭვირვალე ბაზარს თუ მოვაგვარებთ, ეგ რუსეთიდან გაზის შემოტანა აღარ იქნება პრობლემა და უნდა შევქმნათ თანაბარი თამაშის პირობები. ყველა შესაძლო გაზში, ასევე მაშინ შეიძლება უკვე რაღაც სხვა მოშორებული ქვეყნებიდანაც გარკვეული სლოპების საშუალებითაც განხორციელდეს კომერციული მონაწილეობა. რა თქმა უნდა, ამას სჭირდება კარგი გააზრებული უსაფრთხოების რისკების შეფასება და ისე მიიღება გადაწყვეტილების, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ 0-1 წყაროდან და 100% მეორე წყაროდან მათემატიკურად არ არის სწორი ოპტიმალური წერტილი. ღია ბაზრის პირობებში რუსული ბაზრის პერსპექტივებზე ვესაუბრეთ ჩვენ საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის წარმომადგენელს თემურ გოჩიტაშვილი აცხადებს, რომ ეს პროცესი თავისთავადია და იმ შემთხვევაში თუ ბაზარი მართლაც იქნება ლიბერალური და ამ პროცესს კანონმდებლობა დაარეგულირებს, საფრთხეები, რასაც პოლიტიკური მდგენელი ახლავს, შეიძლება დღის წესრიგიდან მოიხსნას. აბსოლუტურად საშიში არ იქნება იყოს ეს რუსული, იყოს ირანული, კიდევ ვიმეორებ თუ რომელი კომპანია
თუ ბაზარი შესაბამისად მომზადებული შეხვდა. გერმანიაში ვინ შეიტანს გაზს, არაფერი აბსოლუტური მნიშვნელობა არ აქვს. გერმანიაში რუსული გაზი 40% შედის გერმანიის ბაზარზე. თავარია ლიბერალიზებული ბაზარი, გამჭვირვალე ბაზარი, რომელიც ყველასთვის თანაბარი იქნება. აი დღეისათვის იმ პირობებით, რასაც თქვა გაზპრომი მიჩვეულია და თხოვლობს, რომ იცით რა, სახელმწიფომ დამიდოს მე მივაწოდე ამას, მე მივაწოდე ამდენს ამ ფასად. არა, ასე არა. მოაწოდე ღია ბაზარზე, განაცხადე რომ მე მაქვს ეს ფასი. მე შეგახსენებთ, რომ ბუნებრივი გაზის სექტორში ევროპული კანონმდებლობის დასანერგა ქართულ მხარეს და 2020 წლის ბოლომდე აქვს ბექა. მადლობა დათო ჯალაღონიას. საქმის კურსში ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის რუბრიკის დროა. დღეს განსხვავებული ფორმატი გვაქვს და მე და ანანო გომართალი ერთად უმასპინძლებს სტუმარს, რომელსაც ანანო გომართალი თავად წარადგენს საღამოშტოვის. საღამოშტოვის ბექა მოხარული ვარ აქ ჯდომით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და ალბათ მომიწია ნამდვილად. ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ ნებისმიერი დარგის, მით უფრო სამშენებლო დარგის განვითარებასა და სტაბილურობაში წამყვანი როლი სწორედ ინოვაციებს უკავიათ. ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ინოვაციურ ტექნოლოგიას ეხმარება ჩემი დღევანდელი თემაც და მე მაქვს ხელთ ერთი შეხედვით ჩვეულებრივი ქვა, თუმცა მინდა გავმარტო, რომ ეს არის ბაზალტის ქვა, რომელიც დნება 1400 გრადუსზე და მისგან მიიღება ისეთი ძაფი, რომელიც შემდგომ გამოიყენება სხვადასხვა მასალებში. აი ეს. მაგალითად armatura, ბადეები, ფიბრა, ქეჩა და ასე შემდეგ. ჩვენი სტუმარია ბაზალტის კომპანია Basalt Fibers-ის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ბატონი პაატა გოგოლაძე. ბატონი პაატას ბიზნესი ოჯახური ბიზნესი 30 წელს ითვლის, რაზეც უკვე თავად ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონო პაატა. დიდი მადლობა. მადლობას მოგახსენებთ მოგზაურობისთვის. თუ შეიძლება მოგვიყევით თქვენი ბიზნესის შესახებ და მისი დღევანდელი განვითარების ეტაპებზე თუ რა განვითარებებს 30 წელს დაიწყო ეს ისტორია მამაჩემმა 20 წლის უკან 4 ოქტომბერს მივიღეთ პირველი ძაფი საქართველოში და შემდგომ იყო განვითარება ტექნოლოგიური ამ პროცესის იმდენად რომ შესაძლებლობა მოგვეცა 10 წლის უკან გერმანიაში მეორე საწარმო გაგვეხსნა და ამ უფლების მოცემა გერმანიის მთავრობის მხრიდან იყო მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ეს ტექნოლოგია გამოირჩევა ეკოლოგიური სისუფთავით, მწვანე ტექნოლოგია არის, უნარჩენო CO2-ის მინიმალური ემისიებით, მაღალტემპერატურული ბნობის ტექნოლოგიებში და აქ გერმანიაში აწლიანმა მუშაობამ წამყვან კვლევით ცენტრებთან ერთად მოგვცა შესაძლებლობა, რომ შეგვექმნა თანამედროვე საარმირო მასალების წარმოება და ტექნოლოგია ეს ყველაფერი 2 წლის უკან გადმოვიტანეთ საქართველოში. დიახ, გადმოვიტანეთ საქართველოში და სხვადასხვა ტიპის საარმირო თანამედროვე საარმირო მასალებს ვყიდით ადგილობრივ ბაზარზე და ასევე საექსპორტო. დღეს რა პრობლემებიც გვაქვს საქართველოში? ერთ-ერთი პრობლემა მაგალითად ავარიული შენობები. მე ახალშენებლობაზე ამ შემთხვევაში არ ვსაუბრობ, რა შეიძლება რომ გამოვიყენოთ ავარიულ გამოყენების საარმირო მასალებს. ძალიან დიდი განვითარება არის პლასტიკური ლამინატები. ეს დაახლოებით 5-7 წლის ისტორია არის განვითარების ყველაფერი ამერიკაში. მიდის ერთად იმის რომ ტექნოლოგიურად სამშენებლო მასალებში ყველაზე დიდი ინიციატივებით ეს ქვეყანა გამოირჩევა ყველაზე სწრაფი ადაპტაციით, სტანდარტების და ყველაფრის, ამიტომ იქიდან არის ეს ამოცანები და ეს ლამინატები ეს არის ლამინატი. დიახ, ლამინატი. ეს მე მოგიტანეთ ისეთი ნიმუში, რომ დაინახოთ ის გახდება ამის გამყარება. მაგალითად ეს ელემენტი 18 მმ დიამეტრის ლითონის არმატურას ანაცვლებს. ანუ პრინციპულად აცვლის სარემონტო, სამშენებლო სივრცეს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გასამაგრებელ ზედაპირზე წარმოიქმნება მხოლოდ 9 სანტიმეტრი სისქის ფენა, არმირებული ფენა, რომელიც უკვე ნებისმიერ მოსაპირკეთებელ მასალებთან ადაპტაციას თავისუფლად განიცდის და ძალიან სწრაფი არის ამ ყველაფრის. აი არის უკვე დასრულებული და თქვენს მიერ შესრულებული პროექტები, რომელიც შეგიძლიათ დავისახოთ საქართველოში. კი, შემიძლია გითხრათ, რომ ყველა მსხვილ კომერციულ პროექტებში, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს,
ყველა ჩვენი პროდუქციის გამოყენება ხდება თავისი ტექნოლოგიური უპირატესობით და ტექნიკური პარამეტრების უპირატესობის გამო. ანუ ეს არის თქვა საცხოვრებელი სახლების სასტუმროები, ბიზნეს ცენტრები, დიდი სავაჭრო ცენტრები, მარიოტი ბათუმი, გალერეა თბილისი, East Point-ი ანუ გადავდივართ ახალი ტექნოლოგიების გამოყენებაზე. ეხლა შერატონი თბილისი, რადისონ ბლუ. ანუ ყველა მსხვილი სასტუმრო ან საცხოვრებელი კომპლექსი, მათ შორის Access Tower-იც, ყველგან ხდება ამ პროდუქტების გამოყენება, იმიტომ რომ ის ამ ფინანსურ ჯგუფებს აძლევს ტექნოლოგიურ უპირატესობას მათ მშენებლობაში და აძლევს დანაზოგს მშენებლობის პროცესში. ექსპორტს რაც შეეხება, ანუ სანამ კითხავს, კითხოთ ექსპორტის შესახებ სად ახორციელებთ დღეს ექსპორტს? სხვადასხვა ქვეყნები არის. მაგალითად, კეჩის შემთხვევაში ეს არის მიმართულება ინგლისი და საუდის არაბეთი, იმიტომ რომ ეს პროდუქცია, რასაც თქვენ ხედავთ, ეს არის ეკოლოგიურად სუფთა. თერმოიზოლაცია, ხო? დიახ, თერმოიზოლაცია, არაწვადი, დიახ, არაწვადი, ეკოლოგიურად სუფთა, იმიტომ არაფერი შემკვრელები და მინარევები არ აქცევთ, მაღალი სიმკვრივის არის, ანუ ნაკლებ სივრცეს იკავებს შენობაში და ეს დღევანდელ ესეთ საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ ცეცხლმედეგი რამდენად სუფთა გარემო შემქმნელი პროდუქცია არის და ამიტომ აქ ეს უპირატესობები ამ პროდუქციებს. ანუ მე მაინც ჩემი მიმართულებით მაინტერესებს რამდენად ჩართული ხართ თქვათ ინფრასტრუქტურულ პროექტებში ან სახელმწიფო პროექტებში, იმიტომ რომ როგორც ხედავთ დიდი გამოყენება არის კომერციულ და კერძო განსხვავებით ესეთი კერძო სექტორისგან სახელმწიფო სექტორში სირთულეები გვაქვს, ჯერჯერობით ვერ ვახერხებთ ამ პროექტებში შესვლას, იმიტომ რომ სამშენებლო სექტორზე პასუხისმგებელი სახელმწიფო სტრუქტურებს არ აქვთ ისეთი რეგულაციები, რომელიც მომართული არის თანამედროვე სამშენებლო მასალების გამოყენებაზე, ინოვაციების გამოყენებაზე. დიდი მადლობა პაატა გოგოლაძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა ცხადია ანანო გომართელს და ინფრასტრუქტურის მშენებლთა ასოციაციას საინტერესო რუბრიკისთვის, საინტერესო სტუმრისთვის. ვემშვიდობებით მათ და გადაცემის ბოლოს Forbes-მა 400 უმდიდრესი ამერიკელის ახალი სია გამოაქვეყნა, რომელსაც პირველად 24 წლის განმავლობაში Bill Gates-ი არ ლიდერობს, Dow Jones-ის ინდექსი კი ისტორიულ მაქსიმუმზეა და ზრდას განაგრძობს. უცხოეთის სიახლეები თქვენთვის ლევან თაღიაშვილმა მოამზადა. ამერიკის შეერთებულ შტატებში ახალი კვლევა გამოქვეყნდა, რომლის მიხედვითაც ყოველი 3 ადამიანიდან 1 ყოველდღიურად მოიხმარს სწრაფი კვების პროდუქტს. ეს რიცხვი დაახლოებით 85 მილიონ ადამიანს მოიცავს. აღსანიშნავია, რომ სახელმწიფომ კვლევა პირველად ჩაატარა. NBC ასევე წერს, რომ მაღალშემოსავლიანი ოჯახები გაცილებით ხშირად მოიხმარენ სწრაფი კვების ობიექტების პროდუქტს. Forbes-მა 400 უმდიდრესი ამერიკელი ადამიანის სია გამოაქვეყნა, რომელშიც პირველად 24 წლის განმავლობაში Bill Gates-ი აღარ ლიდერობს. პირველ ადგილას Amazon-ის დამფუძნებელი Jeff Bezos-ია 160 მილიარდი დოლარით. მეორე ადგილს Bill Gates-ი ეკავებს 97 მილიარდით. მესამე ადგილზე Warren Buffett-ია 88.9 მილიარდი დოლარით. მეოთხე და მეხუთე ადგილებს კი Mark Zuckerberg და Larry Ellison-ი იკავებენ. Donald Trump-ი Forbes-ის უმდიდრესი ადამიანების სიაში 11 პუნქტით ჩამოქვეითდა და ამჟამად 259 ადგილს ეკავებს. მაშინ, როდესაც სიის თითოეული წევრის ქონება საშუალოდ 600 მილიონით გაიზარდა, მისი მონაგარი არ შეცვლილა და კვლავ 3.1 მილიარდ დოლარს შეადგენს, რამაც ამერიკის 45 პრეზიდენტის სიაში დაქვეითება გამოიწვია. Aston Martin-მა პირველად აქციების განთავსების შემდეგ 5.6 მილიარდი დოლარი გამოიმუშავა და ამღირებულებით იტალიურ Ferraris გაუთანაბრდა. მიუხედავად ამისა, კომპანია განთავსების ფასს 16%-ით მეცელოდებოდა. მისი აქციების საშუალო შეწონილმა ფასმა $24.70 შეადგინა.
ზედიზედ მეორე დღეა Dow Jones-ის ინდექსი ყველა დროის რეკორდს ამყარებს. მის ინდექსი ამჟამად 26828 პუნქტს შეადგენს, რაც ისტორიული მაქსიმუმია. ის ბოლო პერიოდში 54 პუნქტით, ანუ 0.2%-ით მომატებული. გარდა ამისა, ზრდა შეინიშნება Nasdaq-ისა და S&P 500-ის საფონდო ბირჟებზეც. Fox Business-ის მიხედვით ახალი შეთანხმება ამერიკას, კანადასა და მექსიკას შორის გახდა ინვესტორებისთვის დამატებითი სტიმულის მიმცემი, რამაც საფონდო ბირჟებზე სერიოზული ცვლილებები გამოიწვია. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ხვალ ტელევიზიის ეთერში ანალიტიკა გელით. საქმის კურსი კი ორშაბათამდე გემშვიდობებათ. ნახვამდის.